ამ მონაცემებით რუსთაველის გამზირზე მთელი ღამის განმავლობაში აქციის მონაწილების დარბევის თუ სპეცოპერაციის შემდეგ ცენტრალური გამზირი ამ დროისთვის საპოლიციო ძალებისგან სრულად თავისუფალია, როგორც სპეცრაზმისგან, ისე სხვა საპოლიციო დანაყოფებისგან. პარლამენტის ტერიტორია დაახლოებით გამთენის 6 საათისთვის უკვე სრულად დაცლილი იყო. როგორც ვიცით, ამ დროისთვის და ამ მონაცემებით რუსთაველის გამზირზე აქცია სასახად შეიძლება ჩაითვალოს დასრულებულად. აღდგარი არის სატრანსპორტო მოძრაობა. გუშინდელ ქრონოლოგიას თქვა ზუსტად რო გავყვე, შესაძლოა გამიჭირდეს, მაგრამ ის რაც ვნახე და რასაც გადმოსცემდნენ ტელეკომპანიები და მათ შორის თქვენ საქმიანდილას ახლა უყურებ ტევ1-ზე, რომელიც საინფორმაციო სამსახური დილის 5 საათამდე უწყვეტ რეჟიმშიც მუშაობდა და გადმოსცემდა ამბებს პირდაპირ ეთერში რუსთაველის გამზირიდან. ისინი გვაუწყებდნენ ყველა დეტალს დედაქალაქის მთავარ გამზირზე მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. სპეცრაზმმა აქციის მონაწილეების დაშლა დაახლოებით შუაღამიდან რამდენიმე წუთში, სადღაც პირველი ნახევრისკენ დაიწყო და სპეცდანიშნულების რაზმმა აქციის მონაწილეების მიმართ კიდევ და მორიგჯერზე პროტესტის მონაწილეების დაშლის მიზნით გამოიყენა საწყის ეტაპზე წყლის ჭავლი და შემდგომ უკვე რამდენიმე გზის სემსადენი გაზიც. შუაღამისკენ აქციის მონაწილეებმა რუსთაველის გამზირზე კიდევ ერთხელ მოშორებით პარლამენტის ტერიტორიისგან გზას გადაკეტეს და გზის გადასაკეტად მომიტინგეებმა ასევე გამოიყენეს სხვადასხვა ინვენტარი, რომელიც გარშემო მდებარეობდა. საუბარია რუსთაველის გამზირზე არსებულ ინვენტარზე. ეს არის სკამები, მაგიდები, ნაგვისურნები, რკინის ჯებირები. იყო ბარის ქოლგაც ერთი, რომელიც თბილისის მერიოტის მიმდებარე ტერიტორიაზე, ვიდრე სპირ გალერეამდე ამაგრებდა იმ ეგრეთ წოდებულ ბარიკადს, რომელსაც სხვადასხვა დილამდეც აღარც გადასულა საპოლიციო შენაერთი და სპეცრაზმი, მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე გზის დილის 3 საათამდე კიდევ მოხდა პროტესტანტების მიმართ წყლის ჭავლის და გაზის გამოყენება. ბარიკადების ერთ მხარეს იდგა სპეცრაზმი და პოლიცია, კრიმინალური პოლიციაც. მეორე მხარეს კი აქციის მონაწილეები. მთელი ღამის განმავლობაში აქციის დაშლის რამდენიმე მცდელობის შემდეგ აქციის მონაწილეები კვლავ რუსთაველის გამზირზე ბრუნდებოდნენ და იკრიბებოდნენ. და რაც ვიცი და მონაცემებით შეგვიძლია გითხრათ, საპროტესტო აქციაზე იყო ძალიან ბევრი დაკავება. ეს ყველაფერი ჩანდა პირდაპირ ეთერში. თუ პაუზების დროს დარბევისას როგორ იტაცებდნენ რუსთაველის გამზირიდან იქვე მდგომ პროტესტანტებს, განურჩევლად ვითარებისა ერთ-ერთ კადრს თქვენ ახლა ადევნებთ თვალყურს. ეს მორიგი გამოსვლა იყო მათენაზე ვიტყვი, მარშბრასოკი ქართველი ძალოვანებისა, რომლებმაც აი ამ ფორმით გუშინ რამდენიმე დემონსტრანტი დააკავეს. რუსული კანონის გასაპროტესტებლად გამართულ აქციაზე უკვე გაოფიციალურებულია და მაყურებელმა ნახა, რომ დაშავებულია არაერთი ადამიანი. რამდენიმე ძალისმიერ სრულიად დაკავებას და მათ შორის პერიოდულად დემონსტრანტების მიმართ განხორციელებულ ცემის ფაქტს თქვენ ახლა თვალყურს ადევნებთ პირდაპირ ეთერში. თუმცა ის, რაც დარწმუნებული ვარ, ყველამ ნახა ან პირდაპირ ეთერში ტელევიზიით, ან მინიმუმ სოცმედიაში, ახალთ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის პარლამენტარ ლევან ხაბეიშვილის მდგომარეობა, რომელიც სხვათაშორის ესე საკმაოდ უეცრად გაუჩინარდა რუსთაველის გამზირიდან და ყველამ იგი ამის შემდგომ თქვენ ახლა ხედავთ ამ კადრებს, აღმოაჩინეს პარლამენტარი ხაბეიშვილი ინგოროყვა სახელობის კლინიკაში. ის ამ დრომდე იქ რჩება და როგორც ცნობილია, მას ცხვირის ოპერაცია ჩაუტარდა. საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში იყო ლევან ხაბეიშვილი, რომლის მოსანახულებლად სახალხო დამცველიც იმყოფებოდა კლინიკაში. და ლევან იოსელიანმა აი ესე გამოიყურება პარლამენტარი ხაბეიშვილი ცემიდან რამდენიმე წუთში, ვიდრე ის აღმოჩნდებოდა ინგოროყვას კლინიკაში.
Banga აკეთა კომენტარი ლეონ იოსელიანმა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ცემის ფაქტზე და აღნიშნა ზოგადად ხაბეიშვილთან დაკავშირებით იოსელიანმა ხაბეიშვილი პირადადაც ნახა და ასევე მან აღნიშნა რომ როდესაც სამართალდამცავებმა სპეციალური საჭიროების გამოყენება დაიწყეს ამის საჭიროება ნამდვილად არ იყო რადგან აქცია იყო მშვიდობიანი და ეს განაცხადა სახალხო დამცველმა რაც შეეხება მის პოზიციას, პირად პოზიციას, საუბრობ ლეონ იოსელიანზე, მე ვასრულებ ჩემ სახელმწიფო მანდატს, დავდივარ იზოლატორებში, დაკავებულ ადამიანებს ნახულობ. აი ეს არის ჩემი საქმე, აღნიშნავს ლეონ იოსელიანი. ასევე ნაცემია კიდევ ერთი პარლამენტარი, პარტია მოქალაქეების ლიდერი, ალეკო ელისაშვილი, არსებული ინფორმაციით, რაც გუშინ გავრცელდა საინფორმაციო საშუალებებში, ნაცემია პოლიტიკოსი ასევე ექიმი სოფო ჯაფარიძე რომელიც ასევე იყო გადაყვანილი ინგოროყვას კლინიკაში ეს რაც საინფორმაციო სააგენტოები ავრცელებენ და როგორც ვიცით მათ ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრება და გამოკვლევების შემდეგ კლინიკა მათ დატოვეს ირადა ჩვენ მათ შორის BMG-ის ანალიტიკას ავტორმა ელენე კვანჭილაშვილმა მიიღო დაახლოებით ღამის 2 საათისთვის 3-ის ნახევრისთვის გზავნილი ამერიკელი იურისტისგან და ადვოკატისგან ტედ ჯონასისგან რომელმაც ელენე კვანჭილაშვილს და ანალიტიკას დაუდასტურა რომ პოლიტიკამ რომ პოლიციამ ტედ ჯონასი უკანონოდ დააკავა და სასტიკად ცემა პოლიციის მანქანაში გამომკეტეს სასტიკად მცემეს გატეხილი მაქვს ცხვირი და ჩამტრეული მაქვს კბილები ეს მიმოწერა არის მათ შორის ანალიტიკას ეტერში და ანალიტიკას არქივში და უკვე არქივში და ანალიტიკას ავტორს ტედ ჯონასი წერდა რომ მას ცემდნენ ის დააგდეს ცემდნენ და ურტყავდნენ ცხვირიდან სისხლი წამსკა სახე სულად დასიებული მაქვს აცხადებს ტედ ჯონასი ამ ყოველფრის ამსახველ ფოტო და ვიდეო მასალას ჩვენ ასევე მოგაწყვეტთ და მოგვიანებით აქციის დაშლის და სპეცოპერაციის პარალელურად ასევე კეთდებოდა განცხადებებიც პრეზიდენტმა სალობე ზურაბიშვილმა მიმართა შინაგან სამხედრო სამინისტროს გუშინ გვიანღამით რომ შეეწყვიტათ თბილისის ქუჩებში მშვიდობიანი აქციის დაშლა საქართველოს სახალხო დამცველიც ასევე აკეთებდა განცხადებას გუშინ გვიანღამით რომ პოლიციამ მშვიდობიანი აქციის დაშლა დაიწყო და ამის საჭიროება არ იდგა კიდევ ბევრი იყო ოფიციალური განცხადებები და შეფასებები იმ პროცესებთან დაკავშირებით რაც დედაქალაქში მიმდინარეობს არეობს მათ შორის იყო მაგალითად ევროპარლამენტარი ვიოლა ფონ კრამონი რომელიც ტვიტერზე და პირად გვერდზე საქართველოს პარლამენტის შენობასთან სამართლა დამცველების მხრიდან დემონსტრანტების წინააღმდეგ ძალის გამოყენებას გამოეხმაურა და ის წერს რომ რუსი ტიტუშკები მოქმედებენ სამწუხაროდ ძალიან გავს იმას რაც ვნახეთ უკრაინაში ანტიმაიდანზე რუსეთში და ასევე ბელარუსში სპეციალური ძალები საიდენტიფიკაციო ნიშნების გარეშე მაგრამ ძალიან ბევრი ძალადობით მშვიდობიანი დემონსტრანტები ანტების ძინაღმდეგ წერს ტვიტერზე ფონ კრამონი. მისივე აზრით ევროკავშირმა საქართველოს დაფინანსება უნდა შეწყვიტოს, ბიძინა ივანიშვილს კი სანქციები დაუწესოს. ტვიტერზე კიდევ ერთი განცხადება ამჯერად უკვე ჯეიმს ობრაინმა გამოაქვეყნა. ის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის სანქციების კოორდინაციის ოფისის ხელმძღვანელია. ობრაინი წერს რომ მნიშვნელოვანი საუბარი ჰქონდა საქართველოს პარლამენტარებთან. ზოგადად ჩვენს ორხრივ ურთიერთობებზე და მათ შორის ჩვენს ძლიერ შეშფოთებაზე კრემლის მიერ შთაგონებულ უცხოური გავლენის კანონპროექტზე და მის ნეგატიურ ეფექტებზე საქართველოს ევროპულ მისწრაფებებთან დაკავშირებით. აი ამას წერს ჯეიმს ობრაინი. განცხადება გაავრცელა საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილმა ელჩმაც იანკელიმ აქციაზე განვითარებულ მოვლენებს ის სოციალურ ქსელში X-ში გამოეხმაურა ან ტვიტერზე. რუსული კანონის წინააღმდეგ აქციაზე მიმდინარე მოვლენებზე ვიდეოც გაავრცელა, სადაც სამართალდამცავების მიერ სწორედ დემონსტრანტების და მათთან ფიზიკური დაპირისპირება არის ნაჩვენები და წერს რომ ქართული ოცნება უკვე მერამდენეთ კვეთს წითელ ხაზებს. კიდევ რამდენი წითელი ხაზი უნდა გადაკვეთოს ამ ხელისუფლებამ იქამდე სანამ ამერიკის შეერთებული შტატები დაგმობს ამას და დააწესებს საფასურს მის წინააღმდეგ განაცხადა იანკელი.
კიდევ ერთი განცხადება გავრცელდა გუშინ გუიანღამით, რომელიც შეგიძლიათ ასევე PMG-ზეც წაიკითხოთ. ამ დროისთვის ჰაკერთა საერთაშორისო დაჯგუფება ანონიმუსი ავრცელებს თბილისში საპროტესტო აქციებს ეხმაურებიან და სოფლის უდიდესი ჰაკერული დაჯგუფება ანონიმუსი რუსული კანონის საწინააღმდეგო საპროტესტო აქციის შესახებ განცხადებას აქვეყნებს და განცხადებაში წერიან, რომ ისინი მშვიდობიან მომიტინგეებზე თავდასხმას საქართველოს ხელისუფლების ოფიციალურ პირებზე ინფორმაციის გამოაშკარავებას გამოიწვევს. ანონიმუსი განცხადებას X-ზე, ანუ Twitter-ის პლატფორმაზე წერს. საქართველოში აქციის მონაწილეებო, თქვენი თხოვნა შევისმინეთ, თქვენ მარტო არ ხართ. ანონიმუსი წევრები თქვენთან ერთად არიან და დაგეხმარებიან დამოუკიდებლობისთვის, მშვიდობისა და კეთილდღეობისთვის ბრძოლაში. საქართველოს პოლიციელებო, აქციის მონაწილეებზე თავდასხმა გამოიწვევს თქვენი მთავრობის ოფიციალური პირების შესახებ ინფორმაციის გავრცელებას. მოვიპოვებთ წვდომას თქვენს მონაცემთა ბაზებსა და ელექტრონულ ფოსტაზე და მასალებს ინტერნეტში განვათავსებთ. ეს არის თქვენი პირველი და უკანასკნელი გაფრთხილება. რაც შეეხება უცნობის პარტიას, რომელსაც ზურგს რუსეთი უმაგრებს, დაიმახსოვრეთ, საქართველოს არ არის რუსეთი და არც არასდროს იქნება. დაგველოდეთ, წერს ანონიმუსი. მე კი აქვე შეგახსენებთ, რომ ჰაკერული დაჯგუფება, რომელსაც გუშინ გუიანღამით განცხადება გავრცელა თბილისში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, რუსეთ-უკრაინის ომის დაწყებიდან აქტიურად მონაწილეობდა რუსულ ციფრულ ბაზებზე თავდასხმაში, მათვე გათიშეს რუსეთის სახელმწიფო ნავთობკორპორაცია გაზპრომის ვებგვერდი და ასევე Russia Today. Anonymous-ი სრულად დეცენტრალიზებული არის და ის მსოფლიოს მასშტაბით ათასობით ჰაკერს, ასევე აქტივისტ და ჟურნალისტს აერთიანებს. არცაცია და არცაცხელა და თვათ რუსმა პროპაგანდისტმა ალექსანდრ დუგინმა ბევრისთვის ეს სახელი დაგვარი საქართველოში საკმაოდ ნაცნობია, ზოგიერთისთვის მშობლიურიც. რუსული კანონის წინააღმდეგ თბილისში მიმდინარე საპროტესტო აქციის მონაწილეებს უცხოელ აგენტებს უწოდებს და როგორც გამოცემა ბათუმელები წერს, დუგინი აქციას შემდეგი განცხადებით ეხმაურება. საქართველო ისე იციან უცხოურმა აგენტებმა, საქართველოში ასე იციან უცხოურმა აგენტებმა, ციხლების ქნევა, როცა მათ სუვერენულ ძალაუფლებას გადათვლა და რეგისტრაცია ემუქრება. პირდაპირ სამარცხვინოდ გამოიყურება ქართველები, ამაყი და მორწმუნე ხალხია. უცხოელი აგენტების ქცევა, რომლებიც პარლამენტის კედლებს აწყდებიან ნების კვირას. ყველაფერია ეს გარდა ქართულისა. აღსანიშნავია, რომ აქამდე გაკეთებული განცხადებების მიხედვით დუგინი ქართული ოცნების მიერ ინიცირებულ რუსულ კანონს დადებითად აფასებს და მიიჩნევს, რომ ქვეყანა სწორგზაზეა და მეგონის ჯობს, რომ თავისი ადგილობრივი მიმდევრები და აქაური მეკავშირეები, რომელიც ვედრო მანეთად არიან წარმოდგენილნი თბილისში, მათ შორის ქართული ოცნების რიგებშიც, დუგინმა უკვე მოიკითხოს ის დეტალები, თუ როგორ შეიცვალა საქართველოს წლების განმავლობაში, ვიდრე ეს მის წარმოსახვაშია დარჩენილი, თუნდაც იგივე მიმინოს პერსონაჟებიდან გამომდინარე. კარგი. კიდევ ერთი თემა. ძიმე და ხო გრძელი ღამის შემდეგ, რაც ვიცით ამ დროისთვის და გვაქვს ინფორმაცია, როგორც ორგანიზატორებმა განაცხადეს, აქცია დღეს 12 საათიდან კვლავ განახლდება და გაიმართება. ასევე გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებაც, რომ დემონსტრანტები სხვა ქალაქებიდანაც დღეს თბილისისკენ მსვლელობას გეგმავენ, ბათუმიდან და საქართველოს სხვა ქალაქებიდან. 1 მაისს სამოქალაქო აქტივისტები და აგენტების კანონის სხვა მოწინააღმდეგეები თბილისისკენ მსვლელობას და საპროტესტო დემონსტრაციისთვის შეერთებას გეგმავენ ბათუმის გავსად, ასევე მოქალაქეები საქართველოს 12 რეგიონშიც შეიკრიბებიან და თბილისის აქციას შემოუერთდებიან. და კიდევ ერთი საჭირო ინფორმაცია, რომელიც უნდა იცოდეთ. რადგან აქციები გაგრძელდება და ის ნამდვილად ვიცით, რაც რომ არ გაჩერდება, თუ აქციაზე დაგაკავეს, ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები ყოველთვის ზადარიან უფასოდ გაგიწიან იურიდიული დახმარება. ამ შესახებ ინფორმაცია საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ავრცელებს. მოქალაქეთა საყურადღებოდ, იმ შემთხვევაში თუ დაგაკავეს აქციაზე, ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები მზადარიან უფასოდ გაგიწიონ იურიდიული დახმარება დარეკეთ ხელხაზზე. ნომერი მითითებული იქნება BMG-ს ვებსაიტზე და მეც გეტყვით, რომ ეს არის 577-07-05-63. ეს წერია განცხადებაში. და ბოლოსკენ, შესავლის ბოლოსკენ ცხადია, კიდევ ერთხელ გადამემეოროთ ვითარება, რომელიც მორიგჯერზე არაფრის გამო შეიქმნა გუშინ. შუაღამის შემდგომ და საკმაოდ მწვავე იყო ღამის პირველი საათისკენ. რუსთაველის გამზირზე სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლებმა დემონსტრანტების წინააღმდეგ ეგრეთ წოდებული წიწაკის სპრეი
და სემსადენი გაზი და წყლის ჭავლი არაერთხელ გამოიყენეს, ბოლოს ეგრეთ წოდებული გაზის კაფსულებიც არ დაინანეს დემონსტრანტების მიმართულებით, რაც მთავარია ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოს, მე ვიტყოდი უმაღლესი დონის ორგანოს წარმომადგენლებს გუშინ მშვიდად ეძინათ, ისთვისაც საჭირო გახდა სრულად უადგილო მორიგჯერზე უადგილო სპეცოპერაციის ჩატარება. რადგან ვითარების რაიმე ტიპის დრამატული ცვლილების გარეშე, აი აბსოლუტურად ჩვეულებრივად, სადღაც დილის 5-ის წუთებისკენ, 5-ის ნახევრისკენ, ეს დანიშნულების რაზმა და სხვა საპოლიციო დანაყოფებმა უბრალოდ რუსთაველის გამზირი და პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია დატოვეს. უბრალოდ ადნენ და დატოვეს. რატო არ შეიძლებოდა ეს ყველაფერი მომხდარიყო ამის განმავლობაში? ამაზე კითხვები ისევე როგორც ბევრ სხვაზე იქნება. სპეცდანიშნულების რაზმის გაყვანის შემდგომ პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიიდან სხვათვის გაიყვანეს წყლის ჭავლის მანქანების და ჯერჯერობით კიდევ ერთხელ ვარავის გაუკეთებია კომენტარი. ხელისუფლებისგან რა საჭირო იყო ეს სამაჯდო ოპერაცია, რისთვის ჩატარდა იგი და თუ შეიძლებოდა უმიზეზოდ დილის 5-ის წუთებზე სპეცრაზმელების და წყლის ჭავლის მანქანების გაყვანა და ადგილის დათმობა პროტესტანტებისთვის. რატომ მოხდა საპირისპირო შუაღამეს და ჩატარდა დემონსტრანტების დარბევა დაკავება? როგორც ნინი მოგახსენათ, ამას გავარკვევთ უკვე შუადღიდან მოყოლებული, როცა განახლდება საპროტესტო აქციები და გაკეთდება პოლიტიკოსთა კომენტარები. საპროტესტო აქციები დღეს ტრადიციულად 12 და 19 საათზეა დაგეგმილი.